რადიო თავისუფლების დილი საუბრების უდიდეს დროს დავუთმობთ სიახლეებზე საუბარს, სიახლეებზე, რომელებიც ჩვენ შეგვეხება ყველას. Და ეს არის ვიდეოჯარიმების აღსრულების ახალი წესი და ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების ამოქმედება. ჩვენ ამ სიახლეებზე სასაუბრო და განმარტებებისთვის სტუდიაში მოვიწვიეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი გიორგი არსაშვილი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით, დილა მშვიდობისა, მიგესალმებით მსმენელებს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მსმენელებს შეეძლებათ შეკითხვებით მოგმართონ 2988-ზე. ბატონი გიორგი, ჩვენი სტუმარი იქნება გაცემის პირველ ნაწილში, მეორე ნაწილში ჩვენ ვუმასპინძლებთ გელა კვაშილოვას და ამავე თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, ვის რამოლოდინი გვაქვს და როგორ ვუყურებთ ამ სიახლეს. თუმცა პირველ რიგში უნდა მოვისმინოთ იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს ეს, რას ნიშნავს ვიდეო ჯარიმების აღსრულების ახალი წესი, რას გულისხმობს და რა შეა კამერების ჭკუა, რას ნიშნავს ჩვენი კამერები. კი ბატონო, მოგახსენებთ. პირველ ყოვლისა უნდა ითქვას, რომ საგზაო უსაფრთხოების განმტკიცების მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტრო აწარმოებს ძალიან მასშტაბურ რეფორმას. ერთ-ერთი სეგმენტი ამ რეფორმის გახლავთ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა სამინისტროში და თანამედროვე ტექნოლოგიებით საპოლიციო ძალების გაძლიერება. სწორედ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის ბაზაზე დაინერგა ვიდეო ანალიტიკური პროგრამები. და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ვიდეო ანალიტიკური პროგრამა ჩვენი აზრით გახლავთ სახელმწიფო სანომრე ნიშნის ამომცნობი ვიდეო ანალიტიკური პროგრამა. ვიდეო ანალიტიკური პროგრამა აუცილებლად საჭიროებს, რა თქმა უნდა, ჭკვიან ვიდეო კამერებს, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტში დაინერგება. და მნიშვნელოვანი არის, რომ სულ პროექტის ფარგლებში 3000 ჭკვიანი ვიდეო კამერა განთავსდება სხვადასხვა ლოკაციაზე. რაც შეეხება თვითონ დატვირთვას ჭკვიანი ვიდეო კამერების, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მართლაც უნიკალური შესაძლებლობები აქვს ამ ვიდეო კამერებს, ვინაიდან როგორც აღნიშნე, თითოეული მათგანი აღჭურვილი არის ვიდეო ანალიტიკური პროგრამით და ამ პროგრამის გამოყენებით ხდება სხვადასხვა ადმინისტრაციული სამართალდარღვების იდენტიფიკაცია. გარდა ამისა, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების განმტკიცების მხრივ დღეს კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის სხვა მხრივაც, ვინაიდან ახალი საკანონმდებლო რეგულაციები შევიდა დღეიდან ძალაში, რაც გულისხმობს დაჯარიმების ახლებურ წესს. ვიდეო ჯარიმებზე მოქვს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში საუბარი. ახლებური წესი თავისთავში მოიცავს საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკაზე დაყრდნობილ რამოდენიმე საფეხურიან ეტაპებს, რომელიც ჩვენ ვთვლით, რომ ძალიან მოქნილი მექანიზმი იქნება ვიდეო ჯარიმების აღსრულების პროცესში. მე შემიძლია განმარტო ახლა რას ნიშნავს ვიდეო ჯარიმები. აქამდე იყო ასე, ანუ პრაქტიკა, რაც ვიცი, მომსვლი არა მინახავს, მეც ვამოწმებ ხოლმე და ამობოცნი ვარ, უნდა ვაღიარო ასე საჯაროდ. და შემდეგ გადახდის მექანიზმი არის ისეთი, რომ ელოდები, ასე ვთქვათ, საჯარიმო ქვითას, ქვითრის მოსვლას, ხო? კი ბატონო. აი, რა იცვლება ამაში? ამ ხრივ გვაქვს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სიახლე და ცვლილება. პირველ ეტაპზე უნდა ითქვას, რომ ყველა შემთხვევაში, როდესაც მოხდება ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ფიქსაცია, ყველა მძღოლი მიიღებს SMS შეტყობინებას. მაგრამ იმისათვის, რომ SMS შეტყობინება მიიღოს მძღოლმა, ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული მძღოლი დარეგისტრირებული იყოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე. ოფიციალურ ვებგვერდზე არის შესაბამისი პროფილები, პირადი პროფილი უნდა გქონდეს ჩვენ დარეგისტრირებული, სადაც შეგყავს ვალიდური ინფორმაცია, პერსონალური ინფორმაცია, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო იყენებს ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით. ანუ ჩვენ პირველ ყოვლისა უნდა გქონდეს ჩვენი ვალიდური მობილურის ნომერი მითითებული მომსახურების სააგენტოს პირად პროფილზე. ახლა შემდგომი ეტაპი, თუ კი მივიღეთ ჩვენ SMS შეტყობინება, ამ შემთხვევაში ჩვენ და ძალიან ბევრი კანონმორჩილი მძღოლი დარწმუნებულები ვართ, რომ 10 დღის ვადაში გადაიხდის ამ ჯარიმას. შესაბამისად, თუ კი ჯარიმის გადახდა ხდება 10 დღის ვადაში, ამ შემთხვევაში ჯარიმის ოდენობა 20%-ით კლებულობს. მაგრამ ეს არის ეგრეთ წოდებული საშეღავათო პირობები, მაგრამ
იმ შემთხვევებში, თუ კი ამ 10 დღის ვადაში არ მოხდება გადახდა, ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრო უკვე ფოსტის მეშვეობით ფაქტობრივ მისამართზე აგზავნის ჯარიმას. ხშირია შემთხვევები და წარსულში იყო ასეთი სამწუხარო პრაქტიკა, როდესაც შეგნებულად არ იბარებდნენ მძღოლები ამ ჯარიმებს, შეგნებულად, ასე ვთქვათ, ვადას ახანგრძლივებდნენ არჩაბარებით ამ ვიდეო ჯარიმების და ეს ჯარიმები ხდებოდა ხანდაზმული. ვინაიდან 6-თვიანი ვადა არსებობდა ხანდაზმულობის ვიდეო ჯარიმაზე, ამიტომ ახლა არის უკვე ორეტაპიანი ჩაბარება. პირველ ეტაპზე ვაგზავნით ფოსტის მეშვეობით, თუ კი ვერ მოხერხდა ჩაბარება, შინაგან საქმეთა სამინისტრო მეორე ჯერზეც აგზავნის უკვე ვიდეო ჯარიმას, ისევ ფოსტის მეშვეობით კონკრეტულ მისამართზე. მაგრამ თუ კი კვლავ ვერ მოხერხდა ამ ვიდეო ჯარიმის ჩაბარება, ამ შემთხვევაში არის უკვე მესამე ეტაპი. შინაგან საქმეთა სამინისტრო მის ოფიციალურ ვებგვერდზე, police.gz-ზე განათავსებს კონკრეტულ ვიდეო ჯარიმას. ოღონდ მნიშვნელოვანია, რომ განთავსებიდან ერთი თვის თავზე ვიდეო ჯარიმა ითვლება ჩაბარებულად. შესაბამისად დგება ვალდებულება ვიდეო ჯარიმის გადახდის. ერთწუთ ეხა საყურადღებო რაც არის, ჩვენი ეს ნაწილი გადაცემის უნდა იყოს სასარგებლო ინფორმაციული მსმენელისთვის. აუცილებლად. იმის და მიუხედავად მოსწონთ მათ, როგორც მე უკვე ვაფასებ, უფრო გამკაცრებული რეჟიმი გამოდის ამ თვალსაზრისით ვიდეო ჯარიმების. იცით, ახსრულების შეიძლება ვთქვათ, რომ უფრო მოქნილი რეჟიმი არის, ვინაიდან ყველა საშუალებას ხმარობთ ჩვენ, რომ კონკრეტულ მძღოლამდე მივაწვდინოთ ხმა, რომ მას უწევს ვიდეო ჯარიმი გადახდა. ანუ თქვენ ახსენეთ პირადი პროფილი. კი ბატონო. ეს პირადი პროფილი დღეს აქვთ? არსებობს. მძღოლების დაახლოებით 60%-ს უკვე აქვს პირადი პროფილი შექმნილი მომსახურების სააგენტოს ვებგვერდზე. ვინაიდან მათ თუ კი უწევდათ აქამდე რაიმე ინფორმაციის მიღება მომსახურების სააგენტოს ვებგვერდიდან, გნებავთ მართვის მოწმობასთან დაკავშირებით, გნებავთ სანომრე ნიშნებთან დაკავშირებით, პირადი პროფილი აუცილებელია რომ გქონდეს, რომ მივიღოთ ინფორმაცია. აი მე არ მაქვს პირადი პროფილი, რა ვალდებულებაა ჩემი პასუხისმგებლობა რომ გავაკეთო? არ არის, რა თქმა უნდა, ეს თქვენი ვალდებულება, ეს თქვენ ნებაზეა დამოკიდებული, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვექნება შესაძლებლობა რომ SMS შეტყობინების საშუალებით გაცნობოთ. ანუ ზა როგორ თქვა, ზარალდები იმ თვალსაზრისით რომ ის 20%-იანი შეღავათი იმას ვერ ვიყენებ და ერთი რომ ზარალდებით რომ იმ შეღავათს ვერ იყენებთ და მეორე ამ შემთხვევაში თქვენ დროულად არ ხართ ინფორმირებული თქვენი ჯარიმის თაობაზე. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ SMS შეტყობინება მიიღოს თითოეულმა მძღოლმა. გასაგებია. და მაინტერესებს რა ტიპის დარღვევებს ახლა აქამდე საკუთარი გამოცდილება ასე საჯარო დაღიარებით გამოდივარ. აქამდე მქონია თქვა სიჩქარის გადაჭარბებაზე ვიდეო ჯარიმა რაც მინახავს. მაგრამ რას რამდენად ჭკვიანია ეს კამერა და რას აფიქსირებს და ეს მონაცემები, რასაც ვთქვათ, კამერა იწერს, მოემსახურება თუ არა მხოლოდ საგზაო მოძრაობის დარღვევების აღბეჭდას. კი ბატონო. თუ სხვა მიზნითაც შეიძლება იყოს გამოყენებული, მაგალითად, რა ვიცი მე, რაღაც სხვა ვიღაცის გადაადგილების შესამოწმებლად სხვა საქმეში, მაგალითად, რაღაც სისხლის სამართლის საქმეში. პირველ ყოვლისა, უნდა აღნიშნოთ, რომ ყველა ტიპის ინფორმაცია, რომელიც მუშავდება ერთობლივი ოპერაციების ცენტრის ბაზაზე, დაცული არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონის საფუძველზე. ასე რომ, ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია, რომელიც მუშავდება, გამოიყენება კონკრეტული მიზნებისათვის. ამ შემთხვევაში მიზანი არის, რა თქმა უნდა, საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის შემთხვევაში კონკრეტული ჯარიმების გამოწერა. სხვა ნებისმიერი შემთხვევა ინფორმაციის გამოთხოვის ცენტრიდან ექვემდებარება მხოლოდ და მხოლოდ მოსამართლის განჩინებას. რაც შეეხება ახლა ჭკვიანი ვიდეო კამერების შესაძლებლობას, ამხრივ მე როგორც აღვნიშნე, გვაქვს საკმაოდ ბევრი სიახლე, ვინაიდან ჭკვიანი ვიდეო კამერები ამ ეტაპზე უკვე იძლევა შესაძლებლობას, რომ ავტომატურ რეჟიმში მოახდინონ ხუთი ყველაზე აქტუალური ადმინისტრაციული სამართალდარღვევის აღრიცხვა, იდენტიფიკაცია და ჯარიმების გამოწერა. პირველი, ეს გახლავთ, ორმაგი ღერძულა ხაზის გადაკვეთა.
რაც ხშირ შემთხვევაში ქმნის გნებავთ საცობებს, გნებავთ საავარიო სიტუაციებს. მეორე, ეს გახლავთ მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით გადაადგილება. სამწუხარო პრაქტიკაა, რომ საცობის პირობებში ხშირად მძღოლები მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით გადადიან და უფრო მეტ პრობლემას გვიქმნიან. აქვს ასეთი ტრადიცია, კი? სამწუხაროდ არსებობს ასეთი შემთხვევები. მესამე, ეს გახლავთ მუნიციპალური ტრანსპორტის ზოლში გადაადგილება, რაც როგორც მოგახსენეთ, ასევე აქტუალურია, ვინაიდან თუნდაც განახლებულ პეკინის გამზირზე მნიშვნელოვანია მუნიციპალური სატრანსპორტო ზოლი. იმისთვისაც, ჩემთვის მუნიციპალური ტრანსპორტის ზოლში გადაადგილება, მაგრამ მისთვის თუ გადმოდის ზოლიდან ავტობუსი? ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცავთ ორივე მიმართულებას და თუ დააკვირდებოდით, სხვათა შორის მუნიციპალური ტრანსპორტის ზოლი გამოყოფილია ორმაგი ღერძულა ხაზით ძირითადი საგზაო ნაწილისგან. შესაბამისად ორივე მხარე არის დაცული ამ ხრივ. ასევე მეოთხე გახლავთ საგზაო მოძრაობის ნიშნულის არ დამორჩილება და განსაკუთრებით ნიშნულის? დიახ. და მეხუთე ასევე გახლავთ ყველაზე აქტუალური დარღვევა, რომელიც ფიქსირდება საგზაო მოძრაობის დროს, ეს გახლავთ სიჩქარის გადაჭარბება. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ ხუთი ადმინისტრაციული სამართალ დარღვევით. ეხლა რა არის მნიშვნელოვანი? თქვენ მზადდით, რომ ამ პროექტის ფარგლებში ძრო ძალიან სწრაფად გადის. ამ პროექტის ფარგლებში 3000 კამერა დამონტაჟდება მთელ საქართველოში. რა პერიოდს გულისხმობთ? 3000 ვეროდის იქნება. ჩვენ დაინტერესებული რამდენია და რა უდეს იქნება? ჩვენ დაინტერესებულები ვართ, რომ რა შეიძლება მალე დაიფაროს ყველა ლოკაცია, მაგრამ კამერების მონტაჟს ახლავს კიდე თანხვედრი პროცედურები. პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანი პროცედურა, ეს გახლავთ ყველა კამერასთან, ყველა კამერის მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა განთავსდეს აუცილებლად შესაბამისი მანიშნებელი აბრა, რომ ეს არის საპოლიციო ვიდეო კამერა და ჩვენ არ გვაქვს დაფარული ინფორმაცია, სადაც იქნება თითოეული კამერა, ვიდეო კამერა აუცილებლად იქნება აბრა განთავსებული მიმდებარე ტერიტორიაზე, რომ ეს არის საპოლიციო ვიდეო კამერა. და მეორე პროცესი, რაც ყველაზე ისეთი რთულია შედარებით, ეს გახლავთ ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელი, ვინაიდან ეს ვიდეო კამერები ფუნქციონირებს დახურულ ქსელში, ასე ვთქვათ. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს დახურული ქსელი და იმ ლოკაციებზე, სადაც ეწყობა ჭკვიანი სამეთვალყურეო სისტემები, აუცილებელია, რომ მოეწყოს ასე ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელი. ამიტომ რეჟიმში ჩვენ ვართ 24 საათიან რეჟიმში ვიდეო კამერების მონტაჟის, მაგრამ სწორედ გამიგეთ, ჩვენ არ გვინდა რომ დამატებითი შეფერხებები შევქმნათ მონტაჟის პროცესში დღის განმავლობაში ქალაქის ქუჩებში, ამიტომ ძირითადად გვიწევს ღამის საათებში მუშაობა, მაგრამ ჩვენი მიზანი არის რომ რაც შეიძლება მალე საქართველოში ოპერირებდეს 3000 ჭკვიანი ვიდეო კამერა. წლის ბოლომდე 7 ქალაქში სრულად გვექნება ჩვენ ყველა ლოკაცია მოცული. ეს ქალაქები არის: ქალაქი თბილისი, ქალაქი ბათუმი, ქალაქი ქუთაისი, რუსთავი, გორი, ხაშური და ზესტაფონი. სრული გადაფარვა გვექნება ამ ქალაქების. რა თქმა უნდა, პარალელურ რეჟიმში გვექნება ჩვენ სხვა ქალაქებში ინტენსიური მუშაობა, მაგრამ წლის ბოლომდე სრულად გადაფარული იქნება 7 ქალაქი. ქალაქებშიო ბრძანეთ. ანუ ეს კამერები არ იქნება ავტობანებზე? ეს კამერები ასევე განთავსდება ავტობანზე, მაგრამ ავტობანზე ამ ვიდეო კამერების მუშაობის პრინციპი იქნება ძირითადად ორიენტირებული სიჩქარის გადაჭარბებაზე. სიახლე ავტობანთან მიმართებაში და გნებავთ სხვა კონკრეტულ მონაკვეთებთან მიმართებაში, სადაც შესაძლებელია სიჩქარის გადაჭარბება, გახლავთ ის, რომ ჭკვიანი ვიდეო კამერა იძლევა უნიკალურ შესაძლებლობას, რომ გავაკონტროლოთ ავტოსატრანსპორტო საშუალების საშუალო სიჩქარე კონკრეტულ მანძილზე გადაადგილებისას. ანუ რას გულისხმობ? თუ კი აქამდე მძღოლი, როდესაც გადაადგილდებოდა სიჩქარის გადაჭარბებით და ხედავდა ვიდეო კამერას, ანელებდა მოძრაობას, სვლას, ვინაიდან წინსწრებით მას ხვდებოდა შესაბამისი აბრა, რომ ვიდეო კამერა დახვდებოდა, შეანელებდა, როგორც კი გაცდებოდა ვიდეო კამერის არეალს, კვლავ აჭარბებდა სიჩქარეს. ამ შემთხვევაში ჭკვიანი ვიდეო კამერები იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩვენ საშუალო სიჩქარე გავაკონტროლოთ წერტილიდან წერტილამდე, ეგრეთ წოდებულ სექციაში.
მთლიანად საქართველოს მასშტაბით. სექცია თუ იქნება მონიშნული, მძღოლისთვის თუ იქნება თვალსაჩინო, რომ აი აქედან, ეხა როგორ მოიქცევი სადღაც რომელღაც წერტილამდე, აუცილებლად მინდა გითხრათ, რომ ყველა ლოკაციაზე, სადაც როგორც აღნიშნე, რომ გვექნება ჭკვიანი ვიდეოკამერა, აუცილებლად იქნება მანიშნებელი აბრა, რომ ეს არის კონკრეტული საპოლიციო ვიდეოკამერა, კონკრეტული სექცია, რომელშიც სიჩქარის გაზომვა ხდება წერტილიდან წერტილამდე. რამდენად მსმენელს შეგახსენებს რადიო თავისუფლების დილის საუბრებია ეთერში 2988-327-ა ჩვენი ტელეფონის ნომერი. ჩვენი სტუმარი გახლავთ ერთობლივი ოპერაციების ცენტრის შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი გიორგი არსოშვილი და ვლაპარაკობთ სიახლეებზე, კერძოდ ვიდეო ჯარიმების აღსრულების ახალი წესისა და ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების ამოქმედებაზე. დღეიდან შედის ეს ყველაფერი ძალაში და სწორედ ამას განმარტავს ჩვენთვის დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. ვანო გიორგი, მნიშვნელოვანი საკითხია ნდობა სისტემისადმი, რაზეც ახლა ლაპარაკობთ და ის რომ ის იქნება, ასე ვთქვათ, თანაბრად შეეხება ყველას. კითხეთ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და მინდა კითხოთ ეგრეთ წოდებულ VIP მანქანებზე. კონკრეტულად გეტყვით მთავრობის მანქანებზე, დიპლომატების მანქანებზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება როგორი ჭკვიანი კამერა ამასაც არჩევს თუ დაარღვია და ანუ ინფორმაციის დამუშავება, რადგან კითხვები რომ არ გაჩნდეს, ძალიან კარგია ტექნოლოგიები. ეხლა არ არის ჩვენი საუბრის თემა, მაგრამ აგერ სიუჟეტი ქონდა ცოტა ხნის წინ მოქალაქის გარდაცვალების ფაქტზე, სადაც თქვა აღმოჩნდა რომ ჩანაწერების რაღაც ნაწილი არსებობს, რაღაც არ არსებობს, იქ სამხრე ვიდეო ჩამწერებზე იყო ლაპარაკი და რაღაცები დასახვეწია, ბუნებრივია, რადგან ასე შეიძლება რომ მოხდეს. ამ ვიდეო კამერების, ჭკვიანი კამერების ჩანაწერებს აანალიზებს პროგრამა და ის უშვებს პროგრამაში ამას თუ აანალიზებს ადამიანი შემდეგ. და ის ანაწილებს ვის რა ჯარიმა მიუვიდეს. პირველ ყოვლისა, უნდა აღვნიშნოთ, რომ შეუძლებელია 3000 ვიდეო კამერის, რა თქმა უნდა, ლაივ რეჟიმში დაკვირვება, ამიტომ პრინციპი აწყობილია იმგვარად, რომ პროგრამა ავტომატურ რეჟიმში ახდენს ინფორმაციის დამუშავებას და ვიდეო ჯარიმების გამოწერას. თუ კი არსებობს რაიმე ხარვეზი პროგრამული ან ცდომილება, ამ შემთხვევაში ერთვება მხოლოდ და მხოლოდ ადამიანურ რესურსს. რათა დაკორექტირდეს ან სანომრე ნიშანი, ან კონკრეტული ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსის შესაბამისი მუხლი ან კვალიფიკაცია. რაც შეეხება ახლა მეორე ნაწილს თქვენი კითხვის, მინდა აღვნიშნო, რომ პროგრამა იცნობს არამხოლოდ საქართველოს სანომრე ნიშნებს, არამედ ასევე ნებისმიერ დიპლომატიური ტიპის სანომრე ნიშნებს და მოგეხსენებათ, რომ დიპლომატიური ტიპის სანომრე ნიშნები განსხვავებულია და ასევე ნებისმიერი უცხო ქვეყნის სანომრე ნიშანს. რაც შეეხება სხვა ტიპის დარღვევებს და თუნდაც სამთავრობო ავტოპარკს, ამ შემთხვევაში გეტყვით ხაზგასმით და მნიშვნელოვნად მინდა განსაზღვროთ, რომ არავითარ შემთხვევაში და გამორიცხულია, რომ რაიმე ტიპის პრივილეგია ქონდეს რომელიმე ავტოსატრანსპორტო საშუალებას. ეს სისტემა არის პროგრამული და შესაბამისად ყველა ის მძღოლი, ვინც დაარღვევს საგზაო მოძრაობის წესებს, აუცილებლად მოუწევს მას შესაბამისი ვიდეო ჯარიმის გადახდა. ასე რომ ამ ხრივ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ქმნით პროგრამას და სისტემას, სადაც ყველა იქნება აბსოლუტურად თანასწორუფლებიან გარემოში და ყველას მიმართ იქნება შესაბამისი სანქციები გატარებული. ანუ გიორგი, არსებობს ესეთი რეალობა, რომ მოქალაქეების მნიშვნელოვანი ნაწილს არ აქვს მაგალითად წვდომა ან უნარები, რომ ვთქვათ, იყოს რაღაც ინფორმაცია მოიპოვოს ინტერნეტში ან თვითონ რაღაც გააკეთოს იქ. თუ არის აი კომფორტული ამ მოქალაქეებისთვის, ვთქვათ, მოსახლეობის, არამხოლოდ მოქალაქეებისთვის, მოსახლეობის ამ ნაწილისთვის, ხო, ანუ მათთვის იქნება, არ იქნება, გამოდის, ნაკლებად მისაწვდომი იქნება რაღაც ინფორმაცია და მხოლოდ პოსტით კომუნიკაცია, ხო? იცით,
მე ვერ დაგეთანხმები თან. რაღაც ასაკობრივი ჯგუფზე ვფიქრობ და არამხოლოდ, არამხოლოდ. თუნდაც ასაკობრივი ჯგუფის შემთხვევაში ახლა ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს პირადმა შემადგენლობამ ძალიან ინტენსიური საინფორმაციო კამპანია ვაწარმოეთ. მათ შორის იყო საპატრულო პოლიციის ეკიპაჟებით ჩართული და ვარიგებდით საინფორმაციო ბუკლეტებს. ასევე გააკეთდა არაერთი ჩართვა, გნებავთ გადაცემა. ასევე სოციალურ ქსელში განვათავსეთ ჩვენ ძალიან კონკრეტული ვიდეოკლიპი პროცედურებთან დაკავშირებით. ჩვენ შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად ყველასთან თითოეულ მძღოლთან მიგვეტანა ეს კონკრეტული ინფორმაცია, მაგრამ რა თქმა უნდა, გეთანხმებით, შესაძლოა იყვნენ ისეთი მძღოლები, ვისაც კლავ არ ქონდეთ ამ ტიპის ინფორმაცია, მაგრამ თავი ამ რეფორმის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ საგზაო უსაფრთხოების გამტკიცების მიზნით, გახლავთ ის, რომ მოქალაქეების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. მიიღებთ თუ არა ინფორმაციას მოქალაქეებისგან? რადგან თქვენი ცენტრის დანიშნულება არ არის მხოლოდ ამ კამერების მომსახურება, ხო? თქვათ, აი მოქალაქემ სხვა მოქალაქის დარღვევაზე რომ მოგაწოდოთ, შეიძლება არ ვიცი, მსმენელთა ნაწილმა არ მომიწონოს, მაგრამ მაინტერესებს უბრალოდ. იცით, ჩვენ ყოველდღე ფოტო ან ვიდეო მასალა. ყოველდღიურ რეჟიმში მოქალაქეების განცხადებებს ვღებულობთ და ნებისმიერ ასეთ შემთხვევაში ამ სმენელი დაგვეწია ძალიან ბოლოსკენ. მინდოდა მეკითხასვე, თუ რომ მომასწარი, შეიძლება რამდენიმე წუთი კიდევ გთხოვოთ ახალი ამბების შემდეგ. დილამშვიდობის, გისმენთ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ, ბრძანეთ. მივესალმე ვიცნობს. მე მაინტერესებს ქვეყანამ და თავობის წარმომადგენლებმა და თუნდაც ნებისმიერი სამინისტროს შინაგან და საქმეთა სამინისტროს თემა და სხვა სამინისტროს ქართველი ხალხის კეთილდღეობაზე ფინანსური კუთხით როდის უნდა იზრუნონ შენიერი კანონები, რომელიც ახლა შემოდის და დავამატოთ მას პირველი ანიდან ტექ დათვარიელება, რომელიც განვითარებული უმაღლესი დონის ქვეყნების, ეგრეთ წოდებული გერმანიის, საფრანგეთის კანონებს კანონებია. ამ წარწაღებულ ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის 80% ვალშია, ბანკების ვალშია გაუბედურებული, გზები ჭერს თავი აქვს მოხდილი, ინფრასტრუქტურა არის მოუწესრიგებელი. მხოლოდ ეს აკლია ეს პრობლემა აქ საქართველოში, რომ ქართველი ხალხი გაუკვირდებოდ. ეს ბავშვი ხდება ამას გასაგები. არა, ხალხი სასიკეთოდ, არამედ ფული რომ მოვაწოთ ხალხი ჯებიდან. ხალხი მშიერია დღეს. იხედეთ ხალხს და ბოლოს მოიტანეთ ეს კანონები. უკუღმა რატო ისწრებს ამ ქვეყნების შეიძლებას? მაგრამ საქართველოს გასაგებია თქვენ. ავტომობილები დაჯარიმება, გამბაჟება, მეტი ეკონომიკა საქართველოს არ აქვს. ხანაირად საწარმოს არ აშენებს, სამსახურეს არ ქვის, ხალხს არ ასაქმეს და კატურებს ხალხს ჯიბინაფურსაც. დიდი მადლობა, გმადლობთ რომ გვისმენთ და დიდი მადლობა ზარისთვის. შეკითხვა რიტორიკული უფრო იყო. გრძელდება რადიო თავისუფლების დილის საუბრები, რომელშიც დღეს ვლაპარაკობთ სიახლეებზე, კერძოდ ვიდეო ჯარიმების სახსრების ახალ სისტემასა და ეგრეთ წოდებული ჯგუფიანი კამერების ამოქმედებას და ჩვენი სტუმარია შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი გიორგი არსოშვილი. გადაცემის მეორე ნაწილში სხვა სტუმარი გვეყოლება, ბატონ გიორგისთან დამრჩა უბრალოდ ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა და დარწმუნებული ვარ, ბევრს გექნებათ ეს. თუ გსურთ გამოეხმაუროთ მსმენელს, რომელმაც დაგვირეკა და პირდაპირ ესეთი შეკითხვა არიყო, ვთქვათ, რაც საქმიანობას კონკრეტულად თქვენსაც უკავშირდება და ამ სიახლეებს, ის წუხდა, რომ ეს გამოიწვევს მეტი თანხის ამოღებას მოქალაქეების ჯიბებიდან. სმენელის წუხლთან დაკავშირებით, რომელსაც ხო აქვს კონკრეტული, მე შემიძლია გითხრათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ რეფორმას ახორციელებს მისი კომპეტენციის ფარგლებში მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნით: საგზაო უსაფრთხოების გამტკიცების მიზნით და არავით არ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმ მიზნით, რომ მეტი და მეტი თანხა ამოვიღოთ ჯარიმის სახით მოქალაქეებისგან. არავით არ შემთხვევაში. მთავარი მიზანი ჩვენთვის არის საგზაო მოძრაობის მოწესრიგება და საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება. ასე რომ ყველა ის რეფორმა, რომელიც განხორციელდა და ხორციელდება ამ რეფორმი ამ კონტექსტში, ემსახურება მხოლოდ ერთ მიზანს: საგზაო უსაფრთხოების გამტკიცებას. და ჩემი შეკითხვა, რაც აუცილებლად მინდა რომ გითხოთ, ეს შეეხება რამდენად მზად არის ინფრასტრუქტურა, გულისხმობ კონკრეტულად საგზაო ნიშნებს და გზების დახაზვას, რაც ასევე ნიშნების ნაწილია და ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირად ყოფილა კრიტიკა ამაზე და მეც შევუერთდები ამ, ასე ვთქვათ, კრიტიკოსთა ნაწილს, იმ როგორც მძღოლი იმ თვალსაზრისით, რომ
ძალიან დიდ კონცენტრაციას მოითხოვს ადამიანის და მძღოლის ის, რომ არ დაარღვიო აი ეს ხაზები და წესი ამ ხაზებში მოძრაობის, იქნება ეს ღერძულა თუ წყვეტილი და ასე შემდეგ. და ხო, წყვეტილზე გამახსენდა მაშუქის გამოუყენებლობის ჯარიმას ხედავს, ასე ვთქვა, დარღვევას თუ ხედავს ჭკვიანი კამერა. თუ ამ ტიპის დარღვევებს ჯერ ამ ტიპის დარღვევასაც აფიქსირებს. აფიქსირებს ჭკვიანი ვიდეო კამერა, მაგრამ ავტომატიზირებული ამ ეტაპზე არ არის. კვლავ ძველ მექანიზმებით, ძველი მექანიზმებით გვიწევს დაჯარიმება. ამ ეტაპზე, როგორც აღნიშნე, ხუთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევა არის ავტომატიზირებული. რაც შეეხება საგზაო მონიშნებს, მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით თულია, ბატონო გიორგი, როცა მოძრაობ, როცა ძველ ხაზებზე არის გადახაზული, თუნდაც აი ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობის ყვითელი ხაზები და გეთანხმებით, გეთანხმებით. ან ის არის შენს კენ მოდი შენ იქით უნდა წახვიდე და ცალმხრივი გახდა არის ასეთი ადგილები. გეთანხმებით, არის რამოდენიმე პრობლემური მონაკვეთი, მაგრამ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ იმ ლოკაციებზე სადაც არის განთავსებული ჭკვიანი ვიდეო კამერები, მაქსიმალურად ჩვენ შევარჩიეთ ისეთი ლოკაციები, სადაც მაქსიმალურად მოწესრიგებული არის საგზაო მოდიშნები. საგზაო მოდიშნებთან დაკავშირებით ჩვენ ინტენსიურად თანამშრომლობთ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საქალაქო სამსახურთან და დარწმუნებულები ვართ, რომ უახლოეს მომავალში ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც არსებობს ასეთი პრობლემა, მოგვარებული იქნება, ვინაიდან ყოველდღიურ რეჟიმში საპატრულო პოლიცია და შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ პრობლემებს განვიხილავთ მუნიციპალურ სამსახურთან და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში მოგვარდება ამ ტიპის პრობლემები ქალაქის მასშტაბით და ასევე ყველა იმ მუნიციპალიტეტის დონეზე, სადაც არსებობს ასეთი ტიპის პრობლემები. დიდი მადლობა. დღეს უნდა დაგემშვიდობოთ გიორგი არსოშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი იყო დღეს რადიო თავისუფლების დილის საუბრების პირველი ნაწილის სტუმარი.